დადექი გოგო სადმე კაი ხედზე, დადე პარკი გიდევს უკან და ის რად გინდა, აი ეგე დადექი ან ეგე დადექი. შენ მინდა რომ გამოჩნდი. მეს მოვალ. ვაიმე ბოდიში შეაჭველა შემაცოცვა. ისა. 3 2 და 1. რა გნებავთ ბატონო ჩემო? მე რაც ვნებავს ის თქვენ არ გაქვთ კაცო დაიწყეთ. რა ვიცი, შევთანხმდე. მესვა გამლახავს, იმიტომ რომ მე ვარ უზნეო, მაგრამ მაინც მიყვარს ბავშვები. რატო აუზნეო? სიგარეტს ეწევა. მარტო ერთი უარყოფითი თვისება ხო უნდა ქონდეს მაგ. არა, ორი მაქვს. მეორე რა გაქვს? არ ვსვამ. და კაცებში არ დადის. ეს მე. ხო, მესამე. და ბესო ჩუბინიძე იღებს კურიოზებს. მე ვიცი რომ ამას ვნახავთ ჩვენ ახალ წელს, დაელოდეთ კამერაში სხვადასხვა კურიოზს. მე ვიცი რომ ადრეც ჩაწერა ჩემზე კურიოზი. ესე ბოლომდე რო გავუშვი. ხა გადაისვი თვემზე ხელ ხალხს კი დაიხედი, არ არის პრობლემა. აუ მე მიღე? აუ კარგი, დაბადებული ხაშურში და გაზრდილია ბათუმში და გაიზარდა ბოტანიკურ ბაღში. ვეღარ დავავთარებ, მწვენია. მერე რაღაცა ცუდი იქნება. და ეს არის ძალიან მაგრად განთქმული ხალხში. რის თქმა უნდა და მალე უნდა წასვლა სახლში. რაღაცა სხვა რითმა რითმაში რა, წავიდეთ რამში. იმდენად დამრჩა წარმოდგენა ამ წიზე დადებითი, რომ გადავწყვიტე რომ მე ეს და ბარემ მე ვილაპარაკე და მიაწერე იქ ბარემ სოფო ნარმანია და ერთი შეცდომის უფლება გვაქვს. ერთი შეცდომის უფლება გვაქვს, კი. დუბლები არ არის. აა, დუბლები არ არის. არის. თქვენ და სიყვარული როგორ ხართ ერთმანეთთან? კარგად. კარგად? მადლობთ კარგად? მადლობთ კარგად. ანუ წარმატებები მწერალს. მე ისპე ქალო შე. რატო? მადლობა თითოეულ ჩვენ ბავშვებს, მშობლებს, გულითათი თავიდან. მოიცა და ეწოს რაღაცა დამდის და მავიწყდება რა მითხარი. კაი, მეჩხუმებიან, მეში. გადით ბავშვებო, გადით, არ მავიწყდება, არ შემიძლია. და რა ჩვეულებრივი ანსამბლები ვიხილეთ, მათ შორის ჩვენც შევუერთდით ამ ანსამბლებს, სასწაული ქორწილი. მორიგი ლექსის მოიცი თავიდან რა. მორიგი ლექსის კი არა, მორიგი წიგნის. ხო რა. მე მგონი მეხუთე წიგნია. მეოთხე სეზონი არის უკვე რაც ჩვენთან ტარდება ბოდიში. არა, თავიდან არ თქვა ვინა ხარ, არ გინდა, პირდაპირ შეაფასე. წყალი აიღე თუ გინდა. 2 1 3 2 1. რა გაყვირებს ქალო მოიცა. დაჭიმეთ. დავიწყეთ. მოგესალმებით, ჩემი შვილი დადის 4 წელია ქართულ ცეკვებს. ხუთიო. მე მინდა ვთქვა, რომ ეს მეორე თუ მესამე წელია მიმდინარეობს აღნიშნული პროექტი და საკმაოდ დიდი წარმატებით და ძალიან ლამაზი საღამო. ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს, აუ. ეს დამემართა მეორედ. არა, გეხვეწები რა, დაიცე. მართლა. არა, არა. მეორედ დამემართა ესეთი რაღაც. ერთი წუთი. აუ, რა მემართება? მიკროფონს რომ მიშვებ, ესე იგი ცუდად და ყველაფერი მავიწყდება დედას გეხვეწ. რიგით მე-15 წლის თავია, 2000 წლის თავი არა 40 კიდე. მითხრა მაკამ. წლის თავი რა 40-ია კაცო, წელია. ეგრე მითხრა მაკამ. აუ, კაი რა, ძალიან სასისხალი რაღაცა გამომივა ეხლა ეს რომ რაღაცა არა. როცა დელფინები გველებიან თავს. სიმბაზის გასწრებად უშველის. დიახ, დიახ. რაც გაცეთ. რამენაირად, რამენაირად. მაინც არ, მაინც არ. მე მგონი სხვა ღილი შეუკარი. აა თუ არა? არა, არა, სწორი. არა, უშავს, ღილი უშველის გაჯვებას. მოიცა ერთ წუთი, ვულოცავ მარიამს ხო არ ვთქვა მაშინ? არა და მერე გადადის. კარგი, კარგი. შენ დაიწყე და მე შემოვალ. შეაფასე კლიპი, შეაფასე როგორც ქცევ ეხლა. რა გინდა ეხლა თქვი? ვულოცავ ნათიას არაჩვეულებრივ გოგოს. ეს არის ჩუმად იყავიო. შენ გეუბნებიან ჩუმად იყავ? არა. ეს არის, რა ქვია იმას? ნიღაბი. არ წის, ყიაზე არ წის. მე ჩუმად ვიყავი, ხმა ამოიღე, შეჩემავ ეგ უნდა ეწეო. ხო, მაგრამ ხმა ხო ჩამიწყდა მე, ხმა აღარ ამაგ. მე მინდა ვუსურვო ბატონ ბესოს და თქვენს ტელევიზიას წარმატება, თქვენს არხს, რადგანაც ყოველთვის აშუქებს და ყოველთვის გვერდით უდგას ათეულობით წლებია. და რომ არა ბესო ძალიან ბევრი მომღერალი იქნებოდა ძალიან ჩრდილში, თუმცა ბესოს არქივს როდესაც ვუყურებ. Всем бродить друзьям по белу свету, тем, кто дружен, не страшны тревоги, нам любые дороги дороги, нам любые дороги дороги. Yeah. ორი. აი გოგონებო, მოდი მოდი. დღეს დუშეთში ჩატარდა ქალბატონი ნანა ცინცაძის. აგედრევს ამბავი მერე. აიღე ხელში. არა, არ ჩახარ, არა, არ ჩახარ. ხო, აი ეს მაინც გქონდეს ამბავი? აქა ვარ, აღარ გატიშე, გატიშე. გატიშე. ეს კურიოზი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო დაცვას ურეკავდა. ჩვენ უკვე აქ ვართ. არა გია დაცვას ურეკავდა მაინც. კაი, მე ნუ მიღებ, ეხლა იმუშავეთ მე მგონი. ბესო. აი ესე ქონდეს, აი მანძილზე ქონდეს, არ და ჩემთვის დიდი პატივია მივიღოთ მონაწილეობა ამ ფესტივალში და მინდა გისურვო თუ ვისურვო? მინდა ვისურვო. ვისურვო მშვიდობა. არის მოძრაობა? საგარეჯო ხო? გურჯაანში. გურჯაანში. საგარეჯო არ არის კაცო? გურჯაანში ვართ, რა საგარეჯო? ხო, დავიღო. რატომ გამითეთრე კარგოთმა? ლეგენდარული ბესო ჩუბინიძე და ბექ ვოკალში ნინო და ლევანი. ჩემ ნამღერზე ბექა და ნინო. თითი გასცი იქიდან. 1 2 3. ქალბატონი მინდა. აუ, გაღებული იყო. 3 2 ვიმყოფებით ყვარელში, ამღერებული ლექსი კი არა და თავიდან დავიწყე. იმდენი იტრიალეს იმ დღეს. ცოლი როდის მოგყავს გამაგებინე ერთი ცოლი? აღარ შემოგიშვებ არც გოლში დამთავრდა. ქალაქ ბოლნისში თავიდან მოკლედ ვიტყვი რაც წაშალე. ბოლნისის ნომერ პირველ საჯარო სკოლაში სულხან-საბა ორბელიანის სახელობის ჩატარდა არა რა, ეს რაღაცაზე გავაბრაზდი, ახლა გადავერთები რა. ხო ძალიან. აი ხა მინდა თქვენ კასპერ ქალბატონს გკითხოთ, აი როგორი იუმორინა იყო წელს კმაყოფილი? ვერ გავიცინი, აი რა ვქნა რა. რატო დაღლილი ყავი? უფრო ვიცოდი, რა ვიცი აი. არ მოგეწონა. ადრე უფრო კმაყოფილი. ეს როგორ გაუშვა ჩემ? ხო და არ გაუშვა, არა. რაც გინდათ ის ვთქვით. კაი თქვი ყველაფერი და დანარჩენი. ხა თავის გავაკეთოთ ყველაფერი, აბა. მაშინ თქვენზე თქვენ რაც ახ უნდა მეთქვა რაც ხა თქვენთვის ვთქვა? ბატონო, არ არის პრობლემა. ოღონდ მე არა ვარ აქ. ძალიან ბედნიერი ვარ. ხელი გაუშვით, აი ამას გაუშვით. ძალიან ბედნიერი ვარ მართლა, ბატონი ბესო გავიცანი ახლოს. ამაშიც ბედნიერი ვარ, რომ მე ასეთ დროს ამ ასაკში, 84 წლის ასაკში მოვხვდი სამუსიკო სკოლაში, რომ თავიდანვე სამუსიკო სკოლაში დავიწყე, მთელი ცხოვრება იქ ვმუშაობდი და მე რომ მაგარი ვარ თქვა. გაოცებული ვარ. ბესო, მიყვარხარ. დამთავრდა კონცერტი, ძალიან მომეწონა ღონისძიება, ჩემი დიშვილიც ეკვავს გზებაში და ჩემი დიშვილი მეორე მღერის, არ ვარგა ეხლა ეს უკვე ახლიდან ჩამწერე ძალიან ხო. გეხვეწებით, ვერ ჩავწერ შანსი არ. როგორ არ. აბა, დარწმენით, სამი. აი რაც კითხვაც ხო გაიგეთ, აი როლი აი ბავშვების ფსიქოლოგიაზე მომავალზე, როგორ არის? რა თქმა უნდა. 1, 3, 2, 1. ძალიან. აი ვერ ჩავწერ, შანსი არ არის, ვერ ჩავწერ. ვღელავ ძალიან და ღამე ნათელი ვარ და შანსი არა ვერ ჩავწერ. ხო, იქ გადავიტანე ყურადღება. არა, აქ ჩემსკენ. ჩემსკენ. დავნებათ თავი რა. მშვენიერი ის იყო, მე მეგონა მორჩა უკვე. ოღონდ მოძრაობთ, არ იმა. მოიცა, ერთი წამით. ორი და მოდი დავარებებ თავს. მართლა დავარებებ თავს, ეხლა დავიბნევი მე ხო ვიცი რა. რატო მშვენიერი მაშინ? რაზე ვილაპარაკო? რას ექნება უფრო მეტი ნახვა? ძუძუებს და ფეხებს რო გამოაჩინო. მეტ ნახვა იქნება. დან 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 დან. აი სერიოზულად. ჭყიტინებ ბესო. არ შეიმჩნია. ძანაირად. მაშინ მე და როცა მარტო ვარ, მაშინ ოფლი მოვიწვინდა. ოფლი მოვიწვინდა. ულუ ვაშები გავიცოე. მარტო ვიღიძახი ვგილოცავო? გილოცავ და მორჩა, წავედი. არა, მართლა. მოეფერო, კაცო. თამაზისაც ხო უნდა მოვეფერო. რამარც უნდა მოეფერო თამაზი. ძალიან კარგი დღე იყო და მე მინდა რომ კიდევ უღრმესი მადლობა ბატონ ბესოს ჩუბინიძეს და აი რა ვიცი, დიდი მადლობა რა, ცოტა აი დავიბენე, ცოტა ეს ამოვიღოთ ხო? თავიდან ხო არ ჯობია თავიდან. მინდა მადლობა სრულიად საქართველოს უთხრა, რომ დღევანდელი ლამაზი დღეები აი იყოს სრულიად. მოგესალმებით, მე ვარ ქართული ვაიმე ბოდიში. დავიწყო. მოგესალმებით, მე ვარ ქორეოგრაფი ქართული ცეკ. აი ხო ვიცი რომ ჩამსოცა დღეს. მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბატონ თამაზს ორგანიზებისთვის და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჟიურის თავიდან ბესო გეხვეწები. ეხლა დაგეწყო მაინც და მაინც. ეხლა იხჩობი მაინც და მაინც. რა დროს კოცნაობა მოიწიე კაცო აქეთ. ვიცი, მაგრამ იწერული. ცოტა არ ჭამ რას? არა ვჭამ კაცო, ის ენის ქვეშ დავიდე კარტოფილი თუ რაღაცა რო წნევის წამალი რო. სულ არ დამივარდეს? ჩემ მტერს დაუვარდეს. წნევა, წნევა. მე დღეში ხუთჯერ ვწუწნებ მაგას და. აბა სულ დავარდნილი. დღეში ხუთჯერ თუ წუწნი დავარდნილი უნდა იყოს. გადანათებული ხო არა ვარ? გადანათებული. გადანათებული სახეზე. ვაიმე ეს რატო შემოხდა აქ ინტერვიუებს ვაც? მიდი გადავუღე. დღეს ვიმყოფებით ჩვენი ტრიო იმყოფება. ისმის ჩემი ნარნარა ხმა. აბა მიდი მოყევი სად ვართ, რატო ვართ, რატო და ვინ ხარ? აუ ძალიან უხმაურობთ, გეხვეწებით რა. ძალიან უხმაურობ. პირდაპირ დავიწყებ მიხარიათი. თუ მოგესალმებით. აქ. დავიწყებ? მოიცადე. ერთი წუთი. თორე შენ ისეთი რამე თქვის. ბლამ ბლამ. ბლა და არა. უნდა მზი გაწასა, უკან გაწასა. აბა დავაი. ესე? ხო. შენ თქვენ გადაწ ცოტა. არა, კიდე შემოდი. კიდე შემოდი. კიდე მოდი თამო მოდი. და იქით გასულიყავით მაშინ. მოდი ბარე, მოდი. აი всё, კაია, კაია. და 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 და. კარგი, დავიწყე. კურიოზებიც გვაქვს. შორიდან გადამიღე რა. შორიდან. ერთი წამი არ და გადამიღო ფოტო ამათან, მიდი. გეხვეწები ფოტო გადამიღე. კი ბატონო. უნდა მოვიდეს, ხო, მე მოვდივარ 5 საათით ადრე. 5 საათით ადრე მოვდივარ მე. და მადლობა, რა თქმა უნდა, ბესო ჩუბინიძეს ჩვენი გადაცემისთვის. ბავშვებო, მზად ხართ დღევანდელი დღისთვის? დიახ. როგორც ყოველთვის, წარმატებები. მადლობა თქვენ. თქვენი სახელი და გვარი კაცო. ნონა დოლარ ევროძე. დღეს ძალიან ბედნიერი დღე არის ჩემთვის, ასევე მოიცადე კაცო, დავალა. ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომის ხეობაში. ბორჯომის ერთი წუთით, მამიდები, ძალიან გთხოვთ. სადა ვართ უბრალოდ ეს ყვიბისია თუ რა არის? ბორჯომის სადა ვართ? ბორჯომის შესასვლელში ვარ, რველი. ბორჯომის ხეობა ხო არის? ბორჯომის შესასვლელი। ბორჯომის შესასვლელში ვარ. სხვა არ შემოვა. ესე იგი, დასრულდა პირველი ეტაპი საბავშვო კონკურსის, მხიარული ნოტების, რომელიც უკვე მრავალი წელია ტარდება საქართველოში. ძალიან აი მე ძალიან მიშლის ეხლა იმის ხმა. ანუ მეს მოგესალმებით, სტუდია ანსადის სახელით გილოცავთ დღევანდელ დღეს. გქონდეთ ქალთა ბედნიერება. დღევანდელ ვოთ. მართლა. სასაცილო პრიკოლები გაქვს მე. ეს არის ერთადერთი გრანდიოზული ფესტივალი, რომელმაც აი დიდი ჩაიტანა, რა ქვია იმას ჩვენს ერთი წელი გამორთე, თავიდან დაიწყე. არის ფესტივალი, რომელიც ჩატარდა გუშინ და დღეს. მადლობა თქვენ კიდევ ბესო, რომ აი ამ ლამაზ ინტერვიუებს აწყობთ. ამას ალბათ ამოჭრით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემ დიდებას არ ვიპოვ. ამას კურიოზებში გავუშვებთ. მიდი გამაგროვე. არა, იცი რა არის, თუ არა თქვენ ეხლა მე არანაირი ის არ მიყვარს ხოლმე ეხლა ფშავლის ქალი ვარ და ზედმეტი მოფერებები არ მიყვარს. ეს არის ის არა ქვია ვარსკვლავები, რომლებიც წლებს ითვლიან და საინტერესო 30 წელს ითვლის და ადამიანებს აფიქსირებენ და არც თუ ისე სხვათა შორის ბესო, შენი არქივი არის ძალიან საინტერესო და მე იცი როდის მინდა ისა ვიყო ცოცხალი და მოვესწრო რა ეს იცი, აი გამორჩეულ პრეზენტაციას რო გაგიკეთებენ როგორც ვარსკვლავები, როგორც სიმართლის არქივი. ესე იგი 100 წლის ვარსკვლავები, ეს არის ჩემი, მერე ისა, ნახე, მერე მე არ მომპარონ ეს სიტყვა. ვარსკვლავები, სიმართლის არქივი. მე იგივე ბიჭო..